რა არის აბა, რა გიჭირავს ცოტა მithხარ? პატარა პირამიდა. მჯერა? არ ვიცი, ჯერ შევამოწმოთ, რას ქვია მჯერა რა. ეგრე მარტივად მე არავის არ მჯერა. აიღე და გაამოძრავე. შეანჯღრიე. აბა ხელი მოუჭირე. უსკვერცხი და ქექე უეჭველი არ არის, იმიტომ რომ იმას სხვანაირი ხმა აქვს, პლასტიკის ხმა. კარგი, ესე იგი, შესაბამისად ამ პატარა კოშკი, ამ დიდი კოშკი, ამ პირამიდა, ამ პატარა პირამიდა. ეხლა ამოატრიალე და ისე დადე. გაუშხედი. ანუ პირამიდა არის ასიანი, დარწმუნებული ვარ. ეხლა უნდა გამოვიცნო პატარა პირამიდა არის თუ დიდი პირამიდა. კაი, ეხლა აწიე სადღაც 20 სანტიმეტრზე და ხელი გაუშლო. მე რა ვიცი? უფრო მაღლა აწიე, კარგად მაღლა აწიე რა. სადამდე შემიძლია, იქამდე ავწიე. აწიე მაქსიმალურად. სადამდე შემიძლია, იქამდე ავწიე. აწიე ხელი. კაი, აი, უყურე, დავაგდებ და აი. სამი წამი გაქვს, გახსენე. რა სათამაშო ამოვიდა? ამოვიდა სათამაშო, ჩვეულებრივი, აი თოჯინა ამოვიდა, ჩვეულებრივი თოჯინა. არ მატყუებ? არ გატყუებ. ანუ შენ ჩემ მტერი გენდოს, ამიტომ ჩემი აზრით არის დიდი კოშკი. ჯერა, ეხლა შენი სიტყვავი? კი, დიდი კოშკი, მანახე. რა თქმა უნდა, ქრისტი, არის დიდი კოშკი. რანაირად არის ბიჭო ეს დიდი კოშკი? მალე ერთი პირამიდაა. აა, პირამიდაზე ვამბობდი, კაცო, ანუ დიდი პირამიდა მეტი. არა, დიდი კოშკი თქვი, წააგე. აუ, კარგი, ქრისტი, ანუ შემთხვევით.